მოგესალმებით ჩემო კოლეგებო. მე მინდა შევეხო მოსახლეობის სოციალურ მდგომარეობას, რაც გამოიხატება იმაში, რომ ბოლო პერიოდში, ბოლო სამი თვის განმავლობაში პრაქტიკულად არც ერთი პროდუქტი არ დარჩა, რომელიც არ გაძვირდა. Და გაძვირება არის სადღაც 30-დან 69%-ამდე. Არის პროდუქტი, რომელიც გაძვირდა სადღაც 100%-ით. Უახლოეს პერიოდში ალბათ მოსახლეობა უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდება, თუ რაღაც კრედიტ ღობიძიებებს არ მიიღებს ჩვენი მთავრობა. Ჩვენ აღებული გვაქვს კურსი საბაზრო ეკონომიკის. Რომელ საბაზრო ეკონომიკაზე შეიძლება ისაუბროს ადამიანმა, როდესაც ქვეყნის სიზღვრით პრაქტიკულად ყველა საზღვარი დაკეტილია, სადაც მოსახლეობას პოტენციალურად შეეძლოს გაიტანოს თავის პროდუქტი. ამიტომ ეს საბაზრო ეკონომიკა, რომელიც დეკლარირებული გვაქვს ჩვენ რაობზის, ალბათ შეიძლება გარკვეულ ეტაპზე, გარკვეული დროით რაღაც კორექცია უნდა განიცადოს. ევროპის ქვეყნებში, კინა ჩინეთი ავიღოთ, აქეთ აზია, ამერიკაში, ძალიან მიღებული ასეთი გეგმიური ეკონომიკა ან სახელმწიფო კაპიტალიზმი. რაღაც ნაწილში თუ მთავრობამ არ მიიღო მონაწილეობა გლეხების სამეურნეო საქმიანობაში და მოსავლის მოყვანაში, ჩვენ ძალიან უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდებით. თქვენ წარმოიდგინეთ, თუ მოგახსენეთ, რომ ფასები მატულობს და ბოლო სამი თვის განმავლობაში მოიმატა 30-დან 69%-ამდე. ეს გრძელდება. პენსიონერები, რაც უნდა მიიღოთ წელს, ის 20% უკვე მიიღეს. და დანამატი ან მომატება პენსიის მხოლოდ დაგეგმილია მომავალ წელს. ისიც, როგორც ითქვა, ინფლაციიდან გამომდინარე, სადღაც 20 ლარის ოდენობით. თქვენ წარმოგიდგინეთ ახლა, 20 ლარი დაემატება მათ და ეს ფასები სოფლის მეურნეობის პროდუქტებს, რომელიც კვება ჩვენს მოსახლეობას, როგორი იქნება, რა დღეში იქნება ჩვენი მოსახლეობა. მე წინასწარ ვთქვი და მქონდა ასეთი წინადადება, რომ აი ასეთი მდგომარეობაში, რომ სახელმწიფო გადარჩეს და მოსახლეობა შიმშილი ზღვაზე, რომელიც არის, გამოვიდეს იმ მდგომარეობიდან, მე მიმაჩნია, რომ ამ ეტაპზე უნდა შეიქმნას, უკვე მე მაქვს ნათქვამი ამის თაობაზე, რომ უნდა შეიქმნას საგანგებო კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობს პირადად პრემიერ-მინისტრი. და ის საგანგებო შტაბი, რომელიც დღეს არსებობს COVID-თან მიმართებაში, მე მაგალითად გადავაბარებდი შინაგან საქმეთა მინისტრს და იმას დავნიშნავდი ამ საგანგებო შტაბის ხელმძღვანელად. ამას აქვს ორმაგი დაკვირთვა. ერთი ის, რომ წესრიგი არ არის. კარგი იქნებოდა, რომ ამ შტაბს ჩადგომოდა ჯანმრთელობის მინისტრთან ერთად შინაგან საქმეთა მინისტრი. და კიდევ ერთი საკითხი. ის, რაც მოხდა ინგურზე და დაიღუპა რამოდენიმე ადამიანი, მე მიმაჩნია, რომ ეს შეიძლება ამას აცდენოდი, თუ ჯანმრთელობის სამინისტრო ეს გადაწყვეტდა ამ საქმეს მაღსხედელობაში, ჩვენი მოქალაქეები, რომელიც გადმოდიან ენგურზე და ენგურის საზღვარზე, რომ იმათ 8 თუ 5 დღიანი каранტინის გამო მოხდა ეს ყველაფერი და შეეძლო ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ადგილზე, რომელიც გადმოდიან, გაეკეთებინათ შესაბამისი იქ გამოკვლევა რაღაც ერთი დღით, აი ეს იქნებოდა ყველაზე მართებული. დიდი მადლობა.